სამგორის რაიონს კიდევ ერთი რეკრეაციული სივრცე შეემატება. პროექტი ვარკეთილის ზემო პლატოზე თრიალეთისა და მაჭავარიანის ქუჩების მიმდებარედ 1 ჰექტარ ტერიტორიაზე ხორციელდება. პროექტის ფარგლებში ტერიტორიაზე არსებული 40 ავტოფარეხის დემონტაჟი მოხდა. ამ ეტაპზე მონტაჟდება გარეგანათებისა და სარწყავი სისტემები, ეწყობა მოსასვენებელი სივრცე, საპარკინგე ადგილები, ბავშვთა გასართობი და ფიტნეს ზონები. ტერიტორია გამწვანდება და განთავსდება სკვერისთვის საჭირო ინფრასტრუქტურა. სამუშაოები დღეს თბილისის მერმა დაათვალიერა. 40 ფარეხის დემონტაჟი განხორციელდა, რომელიც იყო უსახური, ძალიან დიდ ფარდს იკავებდა და ეს ტერიტორია მთლიანად მიუერთდება ამ რეკრეაციულ სივრცეს, აღნიშნულ ტერიტორიას. მოეწყობა, ესე იგი, ბავშვებისთვის შესაბამისი ატრაქციონები, სასეირნო ბილიკები კეთდება, განათებული იქნება, ახალი ხემსენარეები დაირგვება, ასევე განვათავსებთ სავარჯიშო ტრენაჟორებს, ამისთვის გამოიყოფა ცალკე სივრცე, პარკინგები მოეწყობა და ყველანაირად მოწესრიგებული იქნება.